ჰაერის ხარისხის მონიტორინგის გაუმჯობესების მიზნით ახალი ავტომატური სადგური გაიხსნა. შვედეთის მთავრობის განვითარების სააგენტოს პროექტის ფარგლებში შეძენილი ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ახალი სადგური ახალციხეში დამონტაჟდა. ატმოსფერული ჰაერის ხარისხის მიღებული მონაცემები ყველა დაინტერესებული პირისთვის იქნება ხელმისაწვდომი. აღსანიშნავია, რომ ქვეყნის მასშტაბით უკვე არსებობს 7 ავტომატური და 2 მობილური სადგური. Also very important part I want to show you. Here is calibration air, calibration gases. გარემოს ეროვნული სააგენტო შვედეთის მთავრობის ხარდაჭერით აგრძელებს ჰაერის მონიტორინგის ქსელის გაძლიერებას მთელი ქვეყნის მასშტაბით. დღეს გავხსენით ახალციხის სადგური, რომლის საშუალებითაც ახალციხის მოსახლეობას საშუალება ექნება ყოველდღიურად ონლაინში დააკვირდნენ ქალაქში არსებულ ხარისხს ჰაერის. მოხარულნი ვართ, რომ შვედეთის მთავრობის ხელშეწყობით საქართველოში არსებულ ჰაერის ხარისხის მონიტორინგის ქსელს ემატება 8 ავტომატური და 1 მობილური სადგური, რომლებიც გაერთიანდება მონიტორინგის ერთიან სისტემაში და რეალურ დროში უზრუნველყოფს ჰაერის ხარისხის მონაცემებზე მთლიან ხელმისაწვდომობას. ჩვენ გავხსენით ჰაერის მონიტორინგის სადგური, რომელიც შვედეთის მთავრობის და საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ერთობლივი პროექტია. ეს არის უნიშვნელოვანესი ჩვენი რეგიონისთვის. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში შეგვეძლება გავიგოთ ჰაერის სისუფთავის შესახებ ინფორმაცია.